ახალ სეზონზე ახალი მასტერკლასები არის. მაგალითად, მენეჯმენტის და ლიდერობის თანამედროვე ტენდენციები. ამ მასტერკლასიდან რა ძირითად სამ უნარს წაიღებს მონაწილე? მასტერკლასი ფაქტიურად არის აი what's new, აი ახალი ის რო გამოდის, რა ვიცი, ახალი iPhone-ი რო გამოდის და მოკლე ვიდეო იქნება, რა არის ახალი, რა სიახლეები. აი დაახლოებით მაგას ვაპირებთ ლიდერობაზე და მენეჯმენტზე. ეხლა სამი მთავარი სიახლეა, ასე ვთქვათ, მენეჯმენტში, ეს არის Gen Z, ანუ ახალი თაობის თანამშრომლები მოვიდნენ სამსახურში სრულიად განსხვავებული ფასეულობებით და ყველაფერი განსხვავებულია. მეორე არის AI, ხელოვნური ინტელექტი და აბსოლუტურად გადააყირავა AI მენეჯმენტის და ლიდერობის ყველა ასპექტი და მესამე არის ჩემი აზრით agile მენეჯმენტი, რომელიც ფუნდამენტურად განსხვავდება ძველი მენეჯმენტის პრინციპებისგან და აი ამ მასტერკლასზე ჩვენ აქცენტი ამ სამზე გვექნება.